დღეს მოხეს სადავო შენობაში პარასკევის ლოცვის დასრულების შემდეგ სამართალდამცავებმა შენობას კარები აუჭედეს და ამკრძალა ვილენტი შემოავლეს. Полиция да, არც იყო დასაცავი არაფერი. ერთი არც იყო დასაცავი, მაგრამ ძინები არ მოხდეს უბრალოდ მცავ. ადგილობრივი მუსლიმები აცხადებენ, რომ თუ სამართალდამცველები შენობაში არ შეუშვებენ, ხვალინდელ ლოცვას შენობის ეზოში აღავლენენ. სადაო შენობაში ლოცვის ჩატარება კი შენობის წარმომავლობის დამდგენი კომისიის უმოქმედობის გამო მიიღეს. ზაზა ვაშაკმაძე შეხვდა ორი წლის წინ, ითხოვა ორკვირიანი ვადა და ორკვირაში მოაგვარებდა ყველაფერს. ჩვენ არ გვართ მაიდანაც იმაზე დაჟინებული, რომ ჩვენო დადეთ დასკვნა, სახელმწიფომ დადას დასკვნა ეს მეჩეთია თუ ეკლესია. ადგილობრივი მუსლიმების განმარტებით მათ ქმედებას პოლიტიკურ მოტივს უკავშირებენ, თუმცა მათი გადაწყვეტილება პოლიტიკასთან და არჩევნებთან არანაირ კავშირში არ არის. არც ერთი პარტია არ დგას ჩვენს უკან და არც გვაინტერესებს და ვერც დადგება ვერამინ, არც პროვოკაციაზე მივდივართ და ვერასდროს ვერ წამოგვაგებს ვერამინ პროვოკაციაზე, ამის იმედი არავის არ ქონდეს, ჩვენ გვინდა მხოლოდ ლოცვის თავისუფლება. მოხეში მცხოვრები მართლმადიდებლები ამბობენ, რომ მუსლიმებმა შეთანხმება დაარღვიეს და ვიდრე სადაო შენობის წარმომავლობა გაირკვეოდა, შენობაში ლოცვა დაიწყეს. რაც იყო ახლა არ უნდა შესულიყვნენ ნამდვილეში, მაგრამ შევიდნენ და ჩვენ არაფერი არც ხმა მოგვიღია საერთოდ, არა გავთხილებული ვიყავით, რომ ნუ არა მოიღო ხმაო და რა ვიცი ახლა რა ის. უნდა გავთხილოთ. გავთხილეს ახლა, რომ მამაომ და მეუფემ ხმა არ წყნარად იყავითო თქვენო და არავითარი ხმა არ მოიღო თავო და მოხეში განვითარებული მოვლენებთან დაკავშირებით დღეს ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა მეუფე თეოდორემ პრესკონფერენცია გამართა. მან ხელისუფლებას მდგომარეობის დარეგულირებისკენ მოუწოდა. ის რაც ხდება სოფელ მოხეში მდებარე სადაო შენობაში სასწრაფო რეაგირებას მოითხოვს. მიმართავთ სახალხო დამცველს, არასამთავრობო ორგანიზაციებს, მედიას, რომ დაიცვან სოფელ მოხესა და მიმდებარე სოფლებში მართმაედებელი მოსახლეობის უფლებები, რომლებიც უმცირესობას წარმოადგენენ, და გამოიძიო ვინ გეგმავს ამ პროვოკაციას და ცდილობს გამოიწვიოს დაპირისპირება ქრისტიანებსა და მუსლიმებს შორის. ამ დროისთვის მოხაში სიმშვიდია, პერიმეტრს სამართალდამცავები აკონტროლებენ.